ჩემო ძვირფასებო, უფრო ქალბატონებო, ეს გაშლა არის თქვენთვის. ვნახოთ დღევანდელ გაშლაში გავაკეთოთ, დაგიკონტაქტებოთ თუ არა თვის ბოლომდე ის ადამიანი, რომელზეც თქვენ ასე ძალიან ფიქრობთ. ვნახოთ, გამოვა თუ არა კონტაქტზე ეს ადამიანი. ვნახოთ აბა პასუხი ამ შემთხვევაში ტაროსგან. და ველოდოთ თუ არა მისგან ამ ყველაფერს. ვნახოთ. ისეთი გადაწყვეტილების წინაშე დგას ეს ადამიანი. ესე, აი ნუ ძალიან ბევრს ფიქრობს, რომ აი გადაწყვიტოს დაგიკონტაქტოთ თუ არა. ნახეთ, მისთვის ხართ, აი როგორ იცით, თითქოს აი ძალიან აი დედოფალივით ხართ მისთვის, მაგრამ ნახეთ, ფიქრობს აი ეს, ანუ თქვენთვის მისაღები ადამიანი იქნება თუ არა ის. აი ესეთი ფიქრები მოდის მისგან და აი თითქოს გადის იმ ეტაპებს, რომ აი თავში სულ იმაზე ფიქრობს, რა იქნება ის წარმატებული ნაბიჯი, რომელიც მასთან თქვენთან დააახლოებს მას. ნახეთ, სულ ამ წარმატებისკენ მიდის, აი თითქოს ეძებს გამოსავალს, აი თითქოს ფიქრობს, ვიქნები თუ არა მისთვის ისეთი ადამიანი, რომელიც მას აი ძალიან აი ესე მოეწონება, ყველაფერი იქნება თუ არა მისაღები მისთვის, ყველანაირად აი ყველან თითქოს აი ყველაფერს ფიქრობს, აი იმიტომ რომ აი რო გეუბნებით, აი დედოფალივით ხართ მისთვის. ნახეთ. აი აქ ცოტა ფინანსებიც წამოვიდა, ნახეთ, ცდილობთ რომ მყარად დადგეთ. ისე მყარად დადგეთ, რომ ეს ადამიანი დედოფალივით იყოს მართლა, თქვენ ნახეთ, კიდევ რამ აი ძალიან ბევრს ფიქრობს, აი ძალიან ბევრს ფიქრობს და აი გამოსავალს ეძებს, ისეთ გზებს ეძებს, რომ აი გაგიცნოთ ისე, თითქოს აი იყოს ადამიანი, რომელიც თქვენთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ამისთვის ყველაფერს გააკეთებს. აი ყველაფერს. თუნდაც აი შეიძლება უცებ ვერა, მაგრამ ამ დღეებში ვერა, მაგრამ ნახეთ, თუნდაც ცდილობს, რომ კარიერაში ისე დადგეს ფეხზე, ნუ ამას ძალიან დიდი ხნის პერიოდი არა, მაგრამ აი ბევრი რაღაცა აქვს წინ და წინ გათვალისწინებული და ისე მიდის, რომ ისე წარგიდგინოთ თქვენ თავი, რომ ის არის ძალიან წარმატებული, ისეთი ადამიანი, რომელიც თქვენ დედოფლად გაგრძნობინებთ თავს. ნახოთ. ამისთვის ძალიან, ძალიან ბევრს ფიქრობს და შორს იხედება ეს ადამიანი. ისე შორს იხედება, რომ ცდილობს ისეთი სამომავლო ნაბიჯები გადადგას. ძალიან, აი შეიძლება მოგზაურობიდანაც ბრუნდება ამ პერიოდებში და ხდება ისეთი რაღაცა მომენტები მის ცხოვრებაში, რომ ეს სწორი გადაწყვეტილება უნდა იყოს ყველანაირად. თქვენ ამ შემთხვევაში როგორ პოზიციაზე ხართ, ვნახოთ. ისეთ პოზიციაში ხართ, თითქოს მზად ხართ. თუნდაც თქვენ შეიძლება ეხლა დაზუსტებით არ იცით ის რას ფიქრობს თქვენზე, მაგრამ ნახეთ, თქვენი ემოციები შეიძლება თავიდან ცოტა ესე გაოცება, ძალიან დიდი მოულოდნელობა და გაოცება გამოიწვიოს ამ გრძნობებმა თქვენთან, მაგრამ ნახეთ,। თქვენც თითქოს აი თანახმა ხართ იმაზე, რასაც ეს ადამიანი ფიქრობს და განიცდის თქვენს მიმართ. ცოტა ისე კი ხართ, აი მყარად დგახართ, მაგრამ ძალიან დიდი მომავალი შეიძლება გამოუჩნდეს ამ ურთიერთობას. ნახეთ, ყველა წარმატებული ურთიერთობა მოდის თითქოს იქიდან, რომ აი სწორი ნაბიჯები გადაიდგას. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხა ორივე ადამიანის თანხვედრაა ეს, გრძნობები ერთნაირად უნდა ქონდეთ, მაგრამ აი რამხელა მნიშვნელობა აქვს სწორ ნაბიჯებს და თუნდაც იმას, რომ დროულად ან სწორად გააკეთო არჩევანი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მოკლედ, აუცილებლად დაგიკონტაქტებათ, შეიძლება ეს არ იყოს ერთ კვირაში ან ორ კვირაში, მაგრამ ნახეთ, ერთი თვის ან ორი თვის განმავლობაში ეს ყველაფერი იმდენად რეალური გახდება, იმდენად დიდ გაოცებას გამოიწვევს თქვენთვის, რომ შეიძლება თავიდან არც კი დაიჯეროთ, მაგრამ ისეთი ურთიერთობა განვითარდება, რომელიც ორივესთვის იქნება ბედნიერების და სიხარულის მომტანი. თუ მოგეწონათ ჩვენი გაშლა, გამოიწერეთ ჩემი გვერდი ტაროს დროებით..